ჩახში მცხოვრებ ანტისან ნორაკიძეს, რომელსაც 100 წელი შეუსრულდა 1000 ლარიანი ვაუჩერი, სმენის გასაუმჯობესებელი აპარატი, პლაზმური ტელევიზორი და ტკბილეული გადასცეს საჩუქრად. საიუბილეო თარიღი ხანდაზმულ პედაგოგს, აღმასრულებელი და საკანონმდებლო წარმომადგენლებმა მიულოცეს. აჭარის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო 100 წელს გადაცილებულ მოქალაქეებზე ერთჯერადი მატერიალური დახმარების პროგრამას 2004 წლიდან ახორციელებს. ამჟამად აჭარაში 100 წელს გადაცილებული 26 მოქალაქე ცხოვრობს, 9 მოქალაქეს კი 100 წელი 2017 წლის განმავლობაში შეუსრულდება. ჩენი რეგიონი ბედნიერია, რომ ასეთი მოქალაქეები ყავს, 26 მოქალაქე, რომელსაც 100 წელზე მეტი პერიოდით არსებობენ ამ ქვეყანაზე, წელს ემატება კიდე 9, მათ შორის ერთი იყო ქალბატონი ანტისა, რომელსაც მიმდინარე წელს შეუსრულდება 100 წელი. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ქალბატონ ანტისა ნორაკიძეს შეუსრულდა 100 წელი და მოვედით, რომ ამ ასაკოვან ქალბატონს მიულოცოთ იუბილე 100 წლის და უსურვოთ ჯანმრთელობა პირველ რიგში რაც ჭირდება.